დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებზე და პროცესებზე ვისაუბრებთ. სამოქალაქო თანხმობის დამფუძნებელი შმაგი სამხარაძე გვსტუმრობს. მოგესალმები შმაგი, მადლობა იმისთვის რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმები, მოგესალმები მაყურებლებს. პირველ რიგში დავიწყოთ იმით რომ რამდენიმე დღის განმავლობაში უკვე ვრცელდება ინფორმაცია იმის თაობაზე რომ საგარეო საქმეთა მინისტრი ინალ არძიმბა აფხაზეთში დაბრუნდა. რა მიზანი შეიძლება ქონდეს და რა შეიძლება იყოს მისი მიზანი, რისთვისაც ის აფხაზეთში დაბრუნდა? Ки ყოფილი აგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი ინალ არძიმბა, ასე ვთქვათ, გუშინ წინ დაედო ეს ინფორმაცია, რომ ჩავიდა სოხუმში და მის გამოჩენას ეგრევე მოყვა სხვადასხვა გამოხმაურება Telegram არხებზე, დაუკავშირეს რა თქმა უნდა აი ამ დაძაბულ ურთიერთობებს სოხუმსა და მოსკოვს შორის ამ ბოლო დროინდელ, რაც უკავშირდება ასე ვთქვათ იმ პროტოკოლს, ჟანია კოზაკის პროტოკოლს, რომლის თანახმადაც რუსეთმა ასე ვთქვათ შეუმცირა თანადაფინანსება, ხელფასები ექიმებს, მასწავლებლებს, ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებს და ასევე მოთხოვა ზამთრიდან გადაიხადონ კომერციულ ფასებში ელექტროენერგიის საფასური და ასევე დაემუქრა იმ ურჩ ეგრეთ წოდებულ დეპუტატებს, ვინც ეწინააღმდეგება ამ აპარტამენტების კანონის მიღებას და უცხო აგენტების კანონის სხვადასხვა რამოდენიმე არაპოპულარული კანონი არის და რამოდენიმე შეთანხმება, რასაც ადგილობრივი მოსახლეობა ეწინააღმდეგება, ვინც ამას არ უჭერს მხარს, ისინი აფასებენ როგორც ანტირუსულ ქმედებას და დაემუქრნენ რუსული მოქალაქეობის რუსეთის პასპორტის ჩამორთმევით. Да, ასე თქვა, გუშინ წინ ამ გაჟღარებული ინფორმაციას მოყვა გუშინდელი ინფორმაცია, რომლის თანახმადაც საუბრობენ იმაზე, რომ შეიძლება ეს იყო უბრალოდ თვითნებური ჩასვლა. ჯერჯერობით ოფიციალური ღია კომენტარი არ არის ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც გამოიწვია განხილვები აფხაზურ საზოგადოებაში. იქ ინალ არძიმბას, ანუ ადგილობრივი მოსახლეობა არ აღიქვამს როგორც საკუთარი საზოგადოების ნაწილად. ჩვენ ვიცით, რომ ის დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა მოსკოვში, მუშაობდა პუტინის ადმინისტრაციაში და ასე თქვა აღიქმება როგორც კრემლის, ანუ მოსკოვის დასმული კაცი და როგორც, თუმცა მას ხაზი უნდა გავსვათ აუცილებლად, რომ აქვს რესურსი არჩევნებზე მოახდინოს, ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე მოახდინოს ზეგავლენა. აი ამ მიზნით ხომ არ სჭირდებათ ის აფხაზეთში იმისთვის, რომ არჩევნებზე მაგალითად დახმარება გაუწიოს კანდიდატს, იმიტომ რომ მასაც უჭირს, ჩვენ ვიცით რომ ასამჟანიას ძალიან უჭირს არჩევნებში უპირატესობის მოპოვება და აქედან გამომდინარე არის ორი საჭირო ამ მომენტში მისი აფხაზეთში ყოფნა, იგივე თავისი ტროლებით, ბოტებით და საინფორმაციო ასე ვთქვათ მხარდაჭერით. დიახ, მოკლედ რომ ვთქვათ, როდესაც ის დაინიშნა ეგრეთ წოდებულ საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე, პირველი რას გააკეთა, იქ შემოიღო ესეთი მედია ცენტრი, რაც სიახლე იყო აფხაზურ პოლიტიკაში და ანუ აქ ანვითარებდა ორ მიმართულებას. ერთი იყო ანტიდასავლური რიტორიკა და მეორე იყო პრორუსული რიტორიკა. ანუ ანტიდასავლურ ნაწილში ის აკრიტიკებდა არასამთავრობო ეგრეთ წოდებულ არასამთავრობო ადგილობრივ ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს და მოითხოვდა მათ აკრძალვას, ხოლო პრორუსულ პოლიტიკაში ყოველთვის მხარს უჭერდა ასე ვთქვათ პუტინის პოლიტიკას უკრაინაში და ასე შემდეგ. და ამ მიმართულებით რო გავყვეთ ამ ხაზს, აი ძალიან საინტერესო რა მოხდა. ბჟანიას ვიცით, რომ მარტში არის ეგრეთ წოდებული არჩევნები და ასე ვთქვათ ამ ანუ ბჟანია მიცოდა, რომ ეს ინალ არძიმბა იყო ასე ვთქვათ მოსკოვის კრემლის კადრი და ყოველთვის უხერხულად გრძნობდა თავს, როგორც გამოჩნდა და გადადგა ესეთი ნაბიჯი: ჩემი ღმართმენით ეს მისი მოხსნა ეგრეთ წოდებულ საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე არ არის ასე ვთქვათ მოსკოვიდან დაკარნახება, ეს არის ბჟანიას გადაწყვეტილება და დასვა აფხაზური პოლიტიკის მძიმე წონიანი ფიგურა სერგეი შამბა. და ასე ვთქვათ, ამით ჩემი არის პირიქით, ამით ის ცდილობს პროაფხაზური, ეგრეთ წოდებული პროაფხაზური პოლიტიკა გაიმხაროს არჩევნების წინ. და აქედან გამომდინარე, როდესაც ინალ არძიმბა ჩავიდა და საუბარი დაიწყო ჭორები იმაზე, რომ შეიძლება ბჟანიას ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა მოინდომოს პირიქით დაუსვან რუსეთიდან, ამაზე არ ვიცი, ძალიან რთულ ორ ცეცხლშია არის, როდესაც ცდილობს პროაფხაზური პოლიტიკა ეთამაშოს, ყოველთვის რუსეთიდან აქვს პრობლემები, როდესაც და ვორსაც ცდილობს რომ რაღაც დადებითი გამჟღავნოს ან რაღაცაზე კომენტარი არ გააკეთოს ჩვენი მიმართულებით, დანაშაულებით, ოდიშ დანაშაულებენ პროკართულ პოლიტიკაში და ამიტომაც ასე ვთქვათ
Սախադի կոմունալուրի, ռոգոր այսախեպա ես մատսետա, ռաշ է իձլեպա, կաղաք էթոն իմ տովորում ես արիս զեծ ոլի սերտրդի մագալի թիխոմ ռուսատիս մխրդան, ոմոսաց իղեն է պսիսի միստույսրոմ սասուրոլ միզանս մի աղձերոս Ինաշետ գանյան ռիալուրոտ թուկի թիտով լուջախ շեղ է այս պրոբլեմա, դա էկոնոմիկ ուրատ ասյությատ վերմի գպ այս սարգեպլս խելպասեպս դա ձալիան ուր թուլի իքնեմ ամատույս ես կադասախատ է բիրոմալից դա եկիսրապատ ասետի ծիպրից խրա սամոցին միլիոնի ռուբլ, ռոմելից արիս տավալիան է բայլ ետրու էներգիվս, դա Հուսատի աստուկատ այամ շողզլի է մոյիտխովոս, շողզլի է կադավուվատոս, ամշեմ տխովաշի թուքի դազաբուլի ուրտերտովի հոտիսաց տխարչելիս մետիցինիս առումատգեն լեպի, սամտխովոս առումատգեն լեպի, մետիկոսեպի, աձեր են խելց մի մարդուաս եգրծով դեպուտատեպիս մի մարդ, ռոմ այի շիաս ուրսետ սետի կամպանի դգզանույլ էբի դա իտսկոսրով, այի չու են տխով են չու ենի մասալովլ էբի, էքիմ էբի, ռո այի սուխագզը առարիս դա, այս կանոնի ունդա մի վիկոտ։ Թումցա մի օրեսխրիվ արիս այի սուկը դագրովիլի ծինաղդեգովա պրոտեստեպի ռած չու են վիխիլ էտ, ախալգազդեպիս, առասամթավրովույպիս, պոլիտիկոսեպիս, ռամդինատ զլավրիքն է բայց ծինաղդեգովա դա ռարճավան ծինաշտատգովա չու ենի թանավոմոկալակ է էբի ոկուպիրեպուլ ապխազեջի, ամաս դրուվա չու են էպս, հատքմա ունդա խովելքտույս սաբոլոտ աթամաշրև են, ասետքուատ այս անտիկարտուլ գանցխով էպս, ամվով մերոյց սիրեխա չվերով սարտուտ գայովությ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  Սայնտերեսուակ իտև չու ենց մաղուրեբլս իմ ադամերմը մինց հարիցի են, սակիտղթան դակավ շիրեպիտ հարիս այսետի պրինցիպուլի միտգոմա ապխազեցի համդենատ ասետքոտ պրոբլեմուրի այս թեմա, դա ռասնիշնա Հիախ, մանդ ծակիտքի արիս այսետիրով տլևից գամոլովաշի ախերխև դեն դա պինանսևիս միղեպաս, մատի ուսարդխով է ոգարանտի ռեպուլի, դա պարայելուրատ սատկատ կոնդատ մոցխովիլի ես դեմոկրատի ոբանած եզախիան ուկ է կուլու արեպշի, դա ռամուդենի մի բլոգերմած եսեմ ու իխսենիա, կրեմլս ասետուկատ սատղաց այս դեմոկրատի ուլի պորձես էպի նակլեպատա ինտերես էպս, ունդարով մարդիվատ միաղց սակուտար կեգմ էպս, չու են միտիտրով ինդենարև Սոմի Ուկրայինաշի, մատ դայիցկ սավուբարի արիս
2020 წელს ხელი მოაწერეს ანქობმა და ბჟანიამ ესე დოკუმენტს, რაც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებულ აფხაზურ-რუსულ საერთო ეკონომიკური სივრცის ჩამოყალიბებას. ხო და აი ამ დოკუმენტის აპელირებს ეს კოზაკის და ეს პროტოკოლის, რომ ეცი რა არის ჩვენ თუ ამაზე საუბრობთ, რატომ არ გვაძლევთ უფლებას ჩვენს ინვესტორებს, რატო არ გინდათ რომ აპარტ კარგი დაუშვათ, არ გინდათ რომ გუდაუტაში დაუშვათ, გაგრაში და სოხუმში ჩასახლდნენ ეს რუსეთის მოქალაქეები, მაგრამ ჩვენ ამას გავაკეთებთ აი იქ სადაც ცხოვრობს ქართველი, ანუ ქართველოვანი და ჩვენი გალის რაიონში, ოჩამშირე, გალი, ტყვარჩელი, აი იქ არის საუბარი, იქაც კი წინააღმდეგობა სწაწდნენ და აქ არის უამრავი რამ დაგროვდა მარტო და მარტო ის არ არის აპარტამენტების კანონი, არის უცხო აგენტების კანონი, არის ახალი ათონის ეგრეთ წოდებული სახელმწიფო აგარაკების გადაცემის საკითხი, ბევრი საკითხი დაგროვდა, არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ შეთანხმება, ეგრეთ წოდებული რუსულ-აფხაზური ეკონომიკური შეთანხმება რუსული ინვესტიციების შესახებ, რაც არის კაბალური შეთანხმება, იმიტომ რომ არის, შეიძლება ვთქვათ, რომ არის სამხრივი, იმიტომ რომ მარტო რუსეთის მხარის ინტერესები არის გათვალისწინებული, სანაცვლოდ აფხაზური მხარე არაფერს არ იგებს. არის ის, რომ რუსეთის ბიზნესმენს შეუძლიათ ეგ დაიწყონ ბიზნესი, მათ დაეხმარება ასე ვთქვათ რუსული ბანკები, რუსეთის ზურგი ექნებათ და თუკი წამგებიან ბიზნესს აწარმოებენ, მათ უნდა დაეხმაროს ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ბიუჯეტის კი, ანუ ძალიან კავალური შეთანხმება არის, სანაცვლოდ აფხაზ ბიზნესმენებს ეგრეთ წოდებულს არანაირი უფლება არ აქვთ რუსეთის ტერიტორიაზე, სოჩაში, სხვაგან ანალოგიურად და საუბრობენ იმაზე, რომ ფაქტურად ხდება ის, რომ უნდა ჩასახლდნენ პარალელურად, ანუ ბიზნესებს დაეუფლნენ რუსები და მოხდეს ის, რომ ეს ხალხი, რომელიც ახლა დღეს აქირავებს მცირე ბიზნესში და დასაქმებული და რაღაც პატარა რესტორნები აქვთ, კაფეები და ასე ვთქვათ საოჯახო სასტუმროები, საბოლოო ჯამში იქ მათ ჩაანაცვლებს ასე ვთქვათ რუსული რესტორნები, სასტუმროები და ეს ადამიანები ახლა, რომლებიც იღებენ, აი ვერ გაუძლებენ კონკურენციას და ექნება უბრალოდ დასაქმებული მუშა ხელი რუსი ინვესტორების ხელში. ან ამაზე ეს საკითხი დგას და ამიტომ ამას არის ასეთი წინააღმდეგობა. და ამის პარალელურად ჩვენი მხრიდან ხა არ ვიცი, ჩვენ გვაქვს ეს გზავნილები, ჩვენ მათ მიუთითებთ გვაქვს ჯანდაცვის სფეროში და ჩემი აზრით ინფორმაციულადაც ვცდილობთ ყველანაირად ასე ვთქვათ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში გავაჟღეროთ ეს ინფორმაცია, თუ რა სტავაზობს ჩვენი სახელმწიფო ცენტრალური ხელისუფლება. აი ამაზე მინდოდა სწორედ მეკითხა, აი თბილისმა როგორ უნდა გააძლიეროს სახალხო დიპლომატია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს დღეს გონია, მიიჩნევენ რომ ის მოცემულობა, რა მოცემულობაში დღეს აფხაზეთი და რუსეთი არიან ერთმანეთთან, ანუ რა რიტორიკითაც საუბრობენ ბოლო დროს და რა ასე ვთქვათ მოვლენებიც მიმდინარეობს, არის სასარგებლო ასე ვთქვათ თბილისისთვის, იმიტომ რომ ვხედავთ როგორ იძაბება მათ შორის ურთიერთობა და აი ამ ფონზე არის თუ არა შესაძლებელი ჩვენ ვაჩვენოთ, რომ თუ არა რუსული მხარდაჭერა, ჩვენ მზად ვართ მაგალითად დახმარების ხელი გამოგიწოდოთ და არის თუ არა შესაძლებლობა საერთოდ რაიმეზე ახლა ვისაუბროთ, იმიტომ რომ კი შეიძლება ასე მარტივად შევხედოთ, მაგრამ შეიძლება საერთოდ არ ეხებოდეს ეს, ასე ვთქვათ ეს არ იყოს ჩვენი საკითხი, იმიტომ რომ ასე მარტივად არ არის ხომ სიტუაცია, რომ თუ რუსეთი რაღაცნაირად გაუბრაზდება, ჩვენ მივალთ და დაველაპარაკებით, ეს მარტივი სურათია და ესეც არ იქნება მდგომარეობა. აი არის თუ არა რაიმე გზა ახლა, რომ სახალხო დიპლომატიით რაიმე კონკრეტული შეგედეგი ან წინგადადგმული ნაბიჯი მივიღოთ? ეს ტერიტორია არის ოკუპირებული, იქ სრული კონტროლი აქვს ასე ვთქვათ რუსეთს, უამრავი ბერკეტი, ფინანსური, ასე ვთქვათ საჯარისო, სამხედრო და ყველა სოციალური და ყველანაირი ბერკეტი ფაქტიურად არის იზოლაციაში მოქცეული და ერთადერთი გასასვლელი აქვს რუსეთის ტერიტორიაზე, ხო? აქედან გამომდინარე, ერთადერთი ახლა რაც ჩვენ გაცხადებული პოლიტიკა გვაქვს ამ ეტაპზე, არის ასე ვთქვათ სხვადასხვა მიმართულება, არის დეოკუპაციის საკითხები, არის სხვადასხვა ფორმატები, მაგრამ ერთ-ერთი ასეთი გვაქვს შერიგების სახელმწიფო მინისტრთა აპარატი და არის იქ ესეთი მიმართულება, ასე ვთქვათ ნდობის აღდგენის პოლიტიკა. აი ნდობის აღდგენის პოლიტიკის ნაწილში, რა თქმა უნდა, მეტი სივრცე გაჩნდა და ჩვენ და ამის მაგალითიც ის არის, რომ მაგალითად მე პირადად რამოდენიმე ადამიანი შემეხმიანა იქიდან და დაინტერესდნენ, აი რას გურისხმობს ნეიტრალური პასპორტი, რამდენ ქვეყანაში შეიძლებათ მოგზაურობა, იქნება თუ არის კონფიდენციალური, იმიტომ რომ არ უნდათ რომ ეს იქ, თუ კი იმ შემთხვევაში თუ კი მართლა დაიწყება ეს რაღაცა ბლოკადა და რაღაც პასპორტები ჩავორთავა, თუმცა ნაკლებად სავარაუდო, მაგრამ მაინც, ანუ და ამ ნაწილში ჩვენ
ის სიკეთეები, რაც აქამდე გვაქვს, არის ჯანდაცვის სფეროში, არის ასე ვთქვათ აფხაზურ ენაზეც კი არის გაკეთებული შერიგების სამინისტროს საიტზე ნეიტრალური პასპორტის შესახებ, საბუთების შესახებ, სხვადასხვა სიკეთეები, რაც განათლების სფეროში, ეს ყველა ეს ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ, შეიძლება ითქვას, ათმაკად. აქ ხედვები იყოფა, ზოგი ამბობს, რომ საერთოდ არ ჩავერიოთ, ზოგი ამბობს, რომ ჩვენ მხოლოდ უნდა დაველოდოთ ამ ტერიტორიების დეოკუპაციას, ჩვენი დევნილი მოსახლეობის დაბრუნებას და არის კიდე აი მესამე ხედვა, რომელსაც მეუფრობი ხრები არ ჩარევასა და ამ ხედვა შორის, რომ აი ხო არ უნდა ჩავეროთ, მაგრამ რაღაც ნაწილში ჩვენ უნდა გავაჟღეროთ მეტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რას თავაზობს ცენტრალური ხელისუფლება ჩვენს თანამოქალაქეებს იქ ცხოვრებ ოკუპაციაში, თუ ასე ვთქვათ ისინი დარჩებიან სპატანო სოციალური და ეკონომიკური ცნეხის ქვეშ. და რა თქმა უნდა, ის უნდა გავაჟღეროთ. კი, მე მინდა რომ ამით ერთ-ერთს გავაჟღეროთ, რას თავაზობს, ვთქვათ, ჩვენი ხელისუფლება მაგალითად ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებს და ჩვენ მუდმივად ვცხოვრობთ იმაზე, რომ იმზიდველი უნდა გახდეს უფრო მეტად ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ასე ვთქვათ შესაძლებლობებით, ჩვენი ასე ვთქვათ ცხოვრების წესით, დემოკრატიულობით, მაგალითად იმით, რომ ევროპისკენ მივიდივართ, აი ამ რაღაცებით იმზიდველი უნდა გახდეთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვაინტერესებთ მაგალითად ჯანდაცვით, შეგვიძლია სხვადასხვა მიმართულებებითაც დავაინტერესოთ, ხომ? როგორ უყურებ აი ამ პროცესს? არის თუ არა ის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო რესურსები, რაც ახლა აი ამ პროცესში არის ჩადებული, საკმარისი და რა შეიძლება სამომავლოდ გაკეთდეს და შევთავაზოთ ამ ადამიანებს ისეთი, რომელიც მართლაც ძალიან დიდ ინტერესს გამოიწვევს და აი ამ პროცესში რაღაცნაირი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. მაგალითად ის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა იქიდან ჩამოდის და უფასო სწავლობს თბილისში, ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ სხვა შესაძლებლობა მართლა არ გვაქვს, შემდეგ ეს ადამიანები დაბრუნდებიან იქ და იტყვიან იმაზე, რომ იცით რა, იქ ისეთივე დამოკიდებულებით არ არიან, როგორც მაგალითად ჩვენ გვაქვს აქ აფხაზეთში და ვიცით ჩვენ როგორი ნარატივით იზრდებიან და შემდეგ როგორი დამოკიდებულებით და მტრებად მოგვიხსენიებენ, ოკუპანტებად მოგვიხსენიებენ და რეალურად აქ ჩამოსულები ძალიან ხშირად ხვდებიან ხოლმე, რომ იგივე განწყობა არ გვაქვს ჩვენ. აი ამიტომ, აი ამიტომ ვუსვავ აი ამ ნაწილს ხაზს. ნახეთ, ანუ ყველაზე ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის ყველაზე მტკივნეული საკითხი არის ტერიტორიული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვახორციელებთ სრულ სუვერენიტეტს ჩვენს ტერიტორიებზე, რაც ხელისშემშლელი ფაქტორი არის უამრავი მიმართულებით, თუნდაც ჩვენი გაცხადებული ასე ვთქვათ საგარეო პოლიტიკის რეალიზების მიმართულებით და ჩვენს მიწებზე ჩვენი თანამოქალაქეების სრული სერვისის შეთავაზების მხრივ. აი ამ ნაწილში მე ვთვლი, რომ ანუ ეს ცენტრალური ხელისუფლების პოლიტიკა, ასე ვთქვათ, აქ ყოფი აფხაზეთის მთავრობის პოლიტიკასთან ერთად თანხმედრაში, უნდა გაეთვალისწინოს ჩვენი, ასე ვთქვათ, ყველაზე დაზარალებული ამ კონფლიქტიდან, ჩვენი დევნილების საკითხი და ამასთან პარალელურად ის, ანუ ეს პოლიტიკა უნდა ვაწარმოოთ ისე, რომ მათ ნდობის აღდგენის პოლიტიკის ნაწილში ყველაფერი გაუჟღეროთ. არის მაგალითად საქართველოს მოქალაქეობის აღების შემთხვევაში ისინი იღებენ სრულ სერვისს, რაც იღებს სხვა საქართველოს მოქალაქე. ამას საკითხი არ არის. დანარჩენ ნაწილში ასე შეეხება ნეიტრალური საბუთის აღების ნაწილში უნდა მივაწოდოთ მეტი ინფორმაცია და უნდა ასე ვთქვათ, არის სხვადასხვა სოციალური, კულტურული, ეკონომიკური, სხვადასხვა ჰუმანიტარული საკითხები, რასაც ჩვენი ცენტრალური ხელისუფლება თავაზობს, მაგრამ ეს არ უნდა ჩანდეს თითქოს და აი რატომ არის ახლა ნდობა ხო ესეთი საკითხი არის, რომ თქვენ ვერ ნდობთ ადამიანს, რომელიც ერთხელ აი უცებ რაღაც ძალიან კეთილგანწყობილი გახდა თქვენს მიმართ, ხო? ყოველთვის კეთილგანწყობილი ვიყავით ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ, ჩვენი ცენტრალური ხელისუფლების პოლიტიკა არის ყოველთვის ესეთი, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის და შერიგების პოლიტიკა, მაგრამ რაღაც ნაწილში ანუ ისე უნდა მივუდგეთ, რომ აი ჩვენი დევნილი მოსახლეობის პრობლემებთან ერთად დაბალანსებულად უნდა შევთავაზოთ რაღაცეები და ძალიან ისე ვთქვათ ფრთხილად, რომ არ გამოჩნდეთ ესე ვთქვათ პირიქით არ დავარღვიოთ რაღაც პროცესები, ამიტომაც ძალიან ახლოს არჩარევასთან, მაგრამ მოდნავ შეიძლება რაღაცეები, გზავნილების, ინფორმაციული ნაკადი მაინც გავუშვათ ოკუპირებულ ტერიტორიებს. კი ბატონო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა და ჩვენთვის, ჩვენი ეთერისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მუდმივად ვისაუბროთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებულ მდგომარეობაზე, რა რესურსი არსებობს, რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ჩვენი დევნილები ოჯახებში დაბრუნდნენ და დიდი მადლობა, რომ ზათხარ ყოველთვის მიიღო აი ამ პროცესში მონაწილეობა. სამოქალაქო თანხმობის დამფუძნებელი ბელიშ მაგის სამხარეზე გვსტუმრობდა, გადაცემას კი ლიზა კვესელაო უძღვებოდი. მადლობთ, რომ გიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.